Christian Democrate Limon Robis leader bits in a Sarchano campania scanak Zobenam Jared Party's leader Rustov Shichovin and Dad Golob Sakotari Samok Madogeg Magatsnes. Kanat Leba Shulev Sasak Mebam Shoglevs, the Dapaseba pensioner of Sasatia Party's in a Sarchano Xamileb. What's Robis leader Bishakodris Monet Lebis problem a bit at the interest men? საქართველოს გაერთიანებისკენ გზა გადის ერთიანი საქართველოს შექმნაზე ყველა თაობისთვის, რომელშიც ყველა ოჯახის, ყველა თაობა თავს იგრძნობს კომფორტულად, სადაც ახალგაზრდებს, მოზარდებს, სტუდენტებს ექნებათ ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობა. მე მაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ამ არჩევნებში ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა აჩვენებს ძალიან სერიოზულ შედეგს და ჩვენ ვიქნებით ანგარიშ გასაწევი ძალა მომავალ პარლამენტში. ეს ვიქვე. ჩვენ არ ვყოფთ ერთმანეთისგან, ვანო მერაბიშვილს და მიხეილ სააკაძეს როგორც ამას აკეთებს ზოგიერთი. ჩვენთვის ერთი არის ყველა, მიშაც, ვანოც, ახალაიებიც, კალმახელიძეებიც, შაშკინებიც.